და დღის სხვა ახალი ამბები საქართველოსა და რუსეთის პრემიერ-მინისტრების შეხვედრას დავოში საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრიც ადასტურებს. ბიძინა ივანიშვილი და დიმიტრი მედვედევი შვეიცარიაში ეკონომიკურ ფორუმს ესწრებიან. ისინი ერთმანეთს სწორედ ამ ფორუმის სტუმრებისთვის მოწყობილ სპეციალურ მიღებაზე შეხვდნენ და რამდენიმე წუთის განმავლობაში ისაუბრეს. ინფორმაციას დილიდან რუსული სააგენტოები ერთ-ერთ ბიზნესმენზე დაყრდნობით ავრცელებდნენ, რომელიც ამ შეხვედრას ესწრებოდა. მოგვიანებით კი განმარტებები მაია ფანჯიკიძემაც გააკეთა. ნინო სამყურაშვილი საუბრობს შვეიცარიიდან. ნინო, რა ვითარებაში გაიმართა შეხვედრა და რა საკითხებზე ისაუბრეს პრემიერებმა? აუდიენცია ბიძინა ივანიშვილსა და დიმიტრი მედვედევს შორის ეკონომიკური ფორუმის დამაარსებლის კლაუს შვაბის სახელით გამართულ მიღებაზე შედგა, როგორც ქვეყნის პირველი დიპლომატი განმარტავს. ეს იყო ორწუთიანი შეხვედრა. ეს შეხვედრა არ ყოფილა დაგეგმილი, იყო მხოლოდ გაცნობითი ხასიათის და მასზე, როგორც მაია ფანჯიკიძე აცხადებს, არ ყოფილა საუბარი ქვეყნებს შორის ურთიერთობებზე. ამ შეხვედრას და კლაუს შვაბის სახელით გამართულ მიღებას მედიის წარმომადგენლები არ ესწრებოდნენ და შესაბამისად შეხვედრასთან დაკავშირებით ბიძინა ივანიშვილის და დიმიტრი მედვედევის არც ფოტო და არც ვიდეო მასალა არ არსებობს. შეხვედრა არანაირად დაგეგმილი არ ყოფილა, ეს იყო ჩვეულებრივი თავყრილობა, სადაც იყვნენ ქვეყნების პირველი პირები და ამ ფარგლებში მოხდა მათი შეხვედრა. ისინი ერთმანეთს მიესალმნენ, გაეცნენ ერთმანეთს, მეტი არაფერი არ ყოფილა, 1-2 წუთი ისაუბრეს მხოლოდ. ეს იყო ზუსტად 1-2 წუთიანი შეხვედრა, ეს იყო მხოლოდ მისალმება, ეს იყო მხოლოდ გაცნობა ერთმანეთის, ამიტომ იქ არანაირი თემის განხილვა არ ყოფილა და შეუძლებელიც იქნებოდა. მაია ფანჯიკიძე დავოსიდან გამოეხმაურა ირაკლი ალასანიას ვიცე-პრემიერის პოსტიდან გადაყენების საკითხს. საქართველოს პირველი დიპლომატი განმარტავს, რომ ამ თემასთან დაკავშირებით ბევრი საუბარი არ ღირს, რადგანაც ირაკლი ალასანიას გათავისუფლების შესახებ ვიცე-პრემიერის პოსტიდან განმარტებები დეტალურად გააკეთა პრემიერ-მინისტრმა ბიძინა ივანიშვილმა. მაია ფანჯიკიძემ ისაუბრა შესაძლო საკადრო ცვლილებებთან დაკავშირებით და მისი საგარეო საქმეთა მინისტრის პოსტიდან შესაძლო გათავისუფლება გამორიცხა. არაფერი მსგავსი არ იგეგმება, შემიძლია მთელი პასუხისმგებლობით გაგიცხადოთ. ბატონი ზურაბი იქნება პრემიერის სპეციალური წარმომადგენელი რუსეთ-საქართველოს საკითხებში, მე ვიქნები საგარეო საქმეთა მინისტრი. მე მგონი ბატონმა ბიძინამ ძალიან კარგად ახსნა ის თუ რა მოხდა, ამას მე მგონი ზედმეტი კომენტარი აღარ ჭირდება. მთავარი არის ის, რომ ირაკლი არის თავდაცვის მინისტრი, ეს არის უმნიშვნელოვანესი სფერო, რადგანაც საქართველოსთვის სწორედ თავდაცვის სფერო ნატოში ინტეგრაციის კუთხით არის ძალიან მნიშვნელოვანი. ჩვენ წელს ძალიან ბევრი რამ გვაქვს დაგეგმილი ამ მიმართულებით და მთელი კონცენტრაცია ყურადღებისა უნდა მოხდეს თავდაცვის სფეროზე. ბიძინა ივანიშვილის დავოში შეხვედრები გრძელდება. უკვე გაიმართა შეხვედრა ინდური მულტინაციონალური კომპანიის ტატას ხელმძღვანელობასთან მოლაპარაკებები და ასევე ამ წუთებში იწყება უკრაინის პრეზიდენტთან ვიქტორ იანუკოვიჩთან შეხვედრა, რის შემდეგაც უკვე შიმონ პერესთან მოლაპარაკება დაიწყება ქართული დელეგაციის.